გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 14 მაისი მოიტანს ენერგიულ განწყობას. გაიზრდება სურვილი სწრაფად მოაგვაროთ დაგროვილი საქმეები. კარგი დროა ახალი იდეებისთვის, შეხვედრებისთვის და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მისაღებად. თუმცა სიფრთხილე მაინც აუცილებელია. დღის ენერგია ხელს უწყობს ინფორმაციის გაცვლას. ბევრი ადამიანი იგრძნობს მოტივაციას, რომ დაიწყოს ახალი საქმე, ან შეცვალოს ყოველდღიური რუტინა. ახლა გეტყვით, ვის გაუმართლებს. ტყუპები. ახალი შესაძლებლობები თქვენს მხარესაა. სასწორი. სწორი სიტყვები წარმატებას მოგიტანთ ურთიერთობებში. ლომი. თავდაჯერებულობა დაგეხმარებათ საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენაში. ვინ უნდა იყოს ფრთხილად? კურო. სიჯიუტემ შეიძლება კონფლიქტები გამოიწვიოს. მორიელი. ემოციური ფონი პრობლემებს შექმნის. მერწყული. მოულოდნელმა ცვლილებებმა შესაძლოა გეგმები აგირიოთ. დღის რჩევა ყველასთვის. იყავით გახსნილი ახალი შესაძლებლობებისთვის, მაგრამ არ იჩქაროთ. წარმატებას მოგიტანთ რეალისტური მიდგომა. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. მალე შევხვდებით.